გამარჯობა მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ვართ CS:GO skins-ზე და დეპოზიტი გვაქვს $1000. დიახ, $1000 გვაქვს, მოიცადე, ესენი გადაცვლა არ შემიძლია, რომ ზუსტად ჩამოვალ, არა. ხო, $1000 გვაქვს. ნახოთ რა გამოგვივა დღეს, დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი, არა აღწერაში არ იქნება პრომოკოდი საიძია, ეგრევე ზერონო, ლინკები აღარ შეიძლება აქ. ხო, ზერონოს რო გამოიყენებთ, დაგერიცხებათ 10%, როგორც ხედავთ და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც შეგეძლებთ მიიღოთ მონაწილეობა. ნახეთ როგორი გათამაშება არის. 5 დოლარს რო დაადეპოზიტებთ და შეგეძლებთ მიიღოთ აი ამ სამი სკინის აი ამასაც ცეცხლი წაეკიდა უკვე აგერ. მშვენიერია. ცეცხლი წაკიდებული სამი სკინი გათამაშებულია. ამეებსაც უკვე ცეცხლი აქვს და უკვე გაორმაგებული შანსია, რომ ეს სკინები მოიგოთ. ასე რომ ვაფშე მოდით ამას დავუწევ ახლა მე 4 დოლარზე. ვაფშე 3-ზე დავუწევ ეგრევე. 3 დოლარი რო დაადეპოზიტოთ, აი ამ სამივე დანის გათამაშება, სამივე სკინის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას ორი დანა ერთი ხელდათმანი. გავადვილე უფრო რა, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ აი ესეთ ყუთი თუ დეპოზიტის დროს ამოგივიდათ. დეპოზიტის დროს ვინც არ იცით ეს გათამაშება თან დეპოზიტზე 3 დოლარს რო დაადეპოზიტებთ, შეიძლება მოიგოთ აი ესეთი სკინები. კაი, აი ესეთ ყუთი თუ ამოვარდა, значит მოიგეთ და გილოცავთ. მოდი ეხა ორი სიტყვით გეტყვით კიდე პირად სვამზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ გადაცვალოთ სხვა სკინებში თუ მოგვეზდათ თქვენი ძველი სკინები, ან შემოიტანოთ და გაყიდოთ და გააქეშოთ. ან სხვა სკინები შეიძინოთ. ხო, პრომოკოდი არის აქაც trade-ზე 35%-იანი ზერონო შეგიძლიათ გამოიყენოთ. კაი. პირად სვაპზეც გითხარით ორი სიტყვით, ეხლა მოდი გავხსნით კეისები აქ რაღაცეები. ესენი კი გავხსენი არ მომეწონა, მაგრამ აი ამას შანსს მივცემ აი ამ კეისს რა ორ ცალს გავხსნი. როგორი საახალწლო ის გვაქვს შეხედეთ. ბექი. ეს არ გვინდა. კაი, მოდი დიდი ხანია, მე ცოტა არ მიცანცარია აქ და ამებს ვიზავ რა. ცოტა ხანი. პირველი პროფიტი იყო. აბა კალაშას რამდენ ხანში დააგდებს? ო, 23 დოლარიანს აგდებს, ხო? მარტო ასე ვა. აბა ძვირიან კალაშას თუ დააგდებს. რაღაცა პროფიტებში მივდივართ და რა ხდება? ერთხელაც კალაშა დამიგდე და გავალ, რაც არ უნდა იყოს, სულ რო 20 დოლარიანი იყოს, მაინც გავალ. კაი, სამ დატრიალებაში. თუ არ დაგდო გავდივარ. 45-იანი. კაი, მეორე. მესამეც, მაგრამ სამი ქონდა რა თქმა უნდა. კაი, არაფერი არ დაგვიგდო, ფულში რამდენზე დაგვტოვა? 900 დოლარზე მაინც ვართ. კაია. კარგი, ეხა მოდი გავხსნათ ეს, ესე, ესე და ესე. ვა, ეს გაუძირებიათ ეს კეისი. ერთხელ გავხსნებსო? არაფერი არ დამეტყვილა, ეხა მე არ წავაგებ ამ ფულს. მაგის ის მე არ ვარ. კაი, მაშინ ერთ იცი, ვაიმე, ის კეისები რამდენი ხანი არ გამიხსნია. სად არის? რა ცადე? სად არის M4-ის USP- ის? აი აქა. კაი, მოდი M4 გავხსნათ სამი ცალი, აი ესე. ცოტა ხანი ვხსნათ, იქნებ გაუვარდეს ის ძვირიანი M4, რომელიმე იმ M4-ებიდან, ძვირიანი M4-ებიდან. ბიჭო, რაღაცა პროფიტები გვაქვს, ხო? კაი, სამი გახსნა და ვსო. ორი და მესამეზე არ დაგვიგდო არაფერი. კაი, აბა მოდი ვქნათ, კალაშაც კაია, მაგრამ USB, არა, მოიცა USB-ში აგდებდა რამე, ეს არ მახსოვს. მე ცოტა ხანი დახვდა ეს. ესეც არ აგდებს. კაი, კალაშა ვნახოთ აბა. სამი ცალი, ეს 42 ღირს ეს პროსტო. ო, აქ პროფიტი იყო პირველივე. აქ პროფიტი არ იყო მთლად, აქ იყო. ო, აქ უფრო ვაკეთებს პროფიტებს რაღაცეებს, ხედავ? აი აქ ჩავიკუკეთ. აქ არც ისე, აქაც არც ისე. კაი, არ აგდებს ეს არაფერს. რამდენიმე კეისი გავხსნა და ბეთლს გავაკეთებ რა. 572 დოლარზე ჩამოსვალ ამასობაში მაგის ზედა დავატიე. კაი. ერთი უეჭველი უნდა გავხსნა ჩემი кейსი, იმიტომ რომ ძალიან მევასება. სადაც დავაგდებთ USB-ს, იმედია ნორმალური ხარისხი მაინც რომ პროფიტში გავიდეთ. სამწუხაროდ ბეთელს ქარედი დააგდო. კარგი, აბა მოდი გავხსნათ ლუნარი ერთი. ო, ეს კაია. მაგრამ ესეც ბანძი იყო. კაი, ერთი ბეთლი და ეგა. ბეთლი უნდა შედგებოდეს სადღაც 18 დოლარიდან 150 დოლარამდე. აი ეს. კარგი. ჩავსვათ პირველ რიგში ეს, მეორე რიგში ეს, ეს, ეს. რამდენ დოლარზე ვართ? 155-ზე. კიდე გვაქვს ფული გიჟივით. კარგი. ეს ჩავსვათ, ეს და ეს. კიდე გვაქვს? რამდენიანი მომივა? ის მომივა 125-იანი ახალი кейსი რო არის? კი ბატონო. всё, ეგა. აქეთ გადმოვჯექით, private-ზე გადავიყვანეთ, დაჟე public-ი იყოს create. თუ არავინ არ დაგვიჯდა, ბოტი დავისვათ. 10 წამი დაველოდები. ვინ დავისვა? მოდი ალექსა იყოს. დავაი რა. ერთი 2000 დოლარზე ამაგდე. რამე გაგივარდეს ხო შეიძლება? აზი უფრო ძველი რა წესით. ეს რა USB-ია? უფრო ძვირი რო მშვენიერია. და ამ კეისში დამაპროფიტეო. კაი, რეებს აგდებ ბიჭო, ესე ძვირიან კეისებში. აზიმოვი უფრო ძვირი. წავაგეთ ხალხო. 800 დოლარი წაიღო ძმა მაგერ. კაი, არა უშავს. 2000 დოლარზე მე უნდა ავიდე შემდეგ ვიდეოში რა, ბეთლს გავაკეთებ რამე ჯიგრულს, თორე ნერვები მეშლება უკვე. დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამეწეთ. ზერონო არის პრომოკოდი საიტზე. აი აქ უნდა ჩაწეროთ ზერონო და რო გამოიყენებთ დაგერიცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10% და 50 ცენტი მის პირველად იქნებით. ასევე გათამაშებაში შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა. დეპოზიტის დროს, აი ეს 3 დოლარს რო დაადეპოზიტებთ, აი ამ სამი სკინის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას. გისურვებთ წარმატებებს და ხო, წავედი რა. პაკა.